კოალიცია ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე ლიკვიდაციის გეგმაზე საუბრობს. მაქვს მასალა, სადაც სპეცსამსახურების მიერ ჩემი ლიკვიდაციის გეგმაზეა საუბარი. ამის შესახებ ტყიბულში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე გაზეთ „ყველა“ სიახლესთან ინტერვიუში აცხადებს. ხელისუფლებამ ჩემს წინააღმდეგ ბრძოლა ბინძური მეთოდებით დაიწყო. გასულ კვირას მოვიპოვეთ ინფორმაცია, რომ ჩემს სიცოცხლე საფრთხე ემუქრება. ხელთ მაქვს მასალა, სადაც სპეცსამსახურების მიერ ჩემი ლიკვიდაციის გეგმაზეა ლაპარაკი. ეს მასალა უკვე გადავეცით რამდენიმე საელჩოს, სწორედ თავდაცვისთვის გადავწყვიტე ინფორმაცია გამორცელებინა. აგრეთვე მინდა განვაცხადო, რომ მტკიცებულებები ტყიბულში არ ინახება და საიმედო დაცულ ადგილას არის, აცხადებს შაფიძე. არსებობენ მოწმეები და მაქვს ამ იმთათფირის ჩანაწერი, რომელზეც ტყიბულის კუდ-ის უფროსი კობა შარვაძე თანამშრომლებს ავალებს, დეტალურად შეისწავლონ ჩემი გადაადგილების მარშრუტი, გაარკვიონ ჩემი ავტომობილის ტექნიკური მხარე. სად ვაყენებ ავტომობილს და რომელ მხარეს ვჩდები მანქანის სალონში, აცხადებს დეპუტატობის კანდიდატი.